რა გვაქვს იმისი განცდა და მოლოდინი რომ დღევანდელი შეხვედრა მაინც იქნება კონსტრუქციული დღეს მაინც დავინახავთ რომ ეს არის მერი რომელსაც ნამდვილად ტკივა ჩვენი დედაქალაქი და ჩვენი მოსახლეობა რომელიც ნამდვილად ზრუნავს ჩვენს დედაქალაქზე ამისი მოლოდინი არა გვაქვს თუმცა სურვილი კი გვაქვს ნახოთ რა იქნება დღეს დაველოდოთ ერთად როგორც უკვე გითხარით საკრებულოს ხდომა დაწყებულია ხდომას ესწრება დედაქალაქის მერიც თუ როგორ განვითარდება მოვლენები ნები ამას მომდენო გამოშვებაში შეიტყობთ. ანა ახალა ესაუბრობ და პირდაპირ ეთერში ანარჩება ჩვენთან ერთად და საკრებულოს მიმდებარე ტერიტორიაზე განვითარებული მოვლენების კვალდაკვალი კვლავ ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში მე კი როგორც უკვე გითხარით სულ ცოტა ხნის წინ საპროტესტო აქციაზე მივიდა ერთ-ერთი მოქალაქე რომელმაც აქციის პროტესტი გააპროტესტა ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ეს კადრები პირდაპირ ეთერში შეგახსენებ დავით ნარმანიას ნაჯახი დახვდნენ საპროტესტო აქციის მონაწილეები რომლებიც მისგან მოითხოვეს მიიღოს გადაწყვეტილება და გადადგეს. გამოვხატავ პროტესტ ამათ საპროტესტო თუ იძახიმე რა უგულავას რატო არ უპროტესტენ რომ გადაჩეხა მთელი თბილისი გამოდიან ეხა და 24 დღეს დარბიან ჰიპოთეკარებს დაეხმარონ და მიხედონ გაჭირებულ ხალხს დადიან და ხეების დამცველებად გამოვიდნენ პარტიზანი მებაღები კი არა მარგინალების ხროვა ეს მეტი არა არაფერი სირცხვილი არ მოს მოქალაქე როგორც ისე ვაფიქსირე პოზიციას როგორც მოქალაქე ჩვენ რამდენიმე წუთში როგორც კი დაიწყებს დავით ნარმანიას სიტყვით გამოსვლას შემოგთავაზებ პირდაპირ ეთერში სტუდიაში ჩემთან ერთად არიან თავისუფალი დემოკრატები თამარა მაშუკელი ლეიბორისტები გიორგი გუგავა არასამთავრობო სექტორიდან დემოკრატიის ინსტიტუტი ლაშა ჩხარტიშვილი ჩვენ როგორც უკვე გითხარით გვექნება პირდაპირი ჩართვები საკრებულოს შიგნიდანაც საკრებულოს წევრების გამოსვლებსაც მოვისმენთ მე მივესალმებ ჩვენ სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად თუმცა რამდენადაც მე უკვე ვთქვი, ეს კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, უკვე ცნობილია, რომ არ აპირებს დედაქალაქის მერი მიიღოს გადაწყვეტილება და წავიდეს თანამდებობიდან. უნდა გადადგეს თუ არა ნარმანია და რატომ უნდა გადადგეს? კადრი გვექნება ჩვენ პირდაპირ ეთერში, თამარა მაშუკელს მინდა დაუსვა პირველ რიგში ეს შეკითხვა. მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. უნდა გადადგეს თუ არ უნდა გადადგეს? რიტორიკული შეკითხვა, მას ამის ლეგიტიმაცია არა, გადადგეს თუ არ გადადგეს, მას რასაც ეტყვიან იმას გააკეთებს. პრინციპში უნდა გადადგეს, ოღონდ ეს არ უნდა იყოს რაღაც პროცედურა, რომ ჩვენ დავიწყოთ ახლა მერის გადაყენება, მხოლოდ ერთი რამის გამო, რომ მისი გადაყენება და მისი წასვლა ჩვენ პრობლემას ვერ მოგვიმარებს. ბევრი მერი შეიცვალა ამ ქალაქმა და ეს ქალაქი დღეს იმის გამო არ არის, რომ ჩვენ ცუდი მერები ვყავს, იმის გამო, რომ ქალაქის მთავრობა და სახელმწიფოს მთავრობას არ აქვს მიზნობრივი სტრატეგიული დოკუმენტი და აზროვნება თუ როგორ უნდა განვითარდეს ქალაქი. მარტო ეხა ერთი ნარმანიას მეორე ნარმანიათი შეცვლა ჩვენ ეს პრობლემას არ გვიგვარებს. თავისთავად უნდა მე რომ ვიყო დავით ნარმანია გადავდგებოდი და ავიღებდი პასუხი. რატომ გადადგებოდი? იმიტომ რომ მას არ აქვს და ვერ ჩამოაყალიბა ხედვა. ის ვერ მართავს პროცესებს. დღეს თბილისი არის კრიზისში, დღეს თბილისში არის ქაოსი და დღეს თბილისში არის სრული განუკითხაობა. ყველაფერი ამასთან ერთად. თბილისი არის კრიზისში, ქაოსში და შეგაწყვეტინეთ კი ბატონო და თან ამასთან ერთად მას აღარ ყოფნის ნერვები, რომ ამას გაუძლოს და აიღოს ის პასუხისგებლობა, რაც მას აქვს როგორც საჯარო პიროვნებას და ლანძღვაგინებით აშევიდეს უკვე ეს აქტივისტია თუ ადამიანი. რატომ არის კრიზისში? კრიზისში არის იმიტომ, რომ ჩვენ ხელისუფლებას აქვს супер про девелоპერული პოლიტიკა. დღეს ისიც ქაოსური. დღეს ქალაქის მთავრობა, რომელიც უპირველესი ვალდებულება არის დაიცვას მოქალაქის ინტერესი, იცავს მხოლოდ და მხოლოდ დეველოპერის ინტერესს. დეველოპერი ძალიან კარგია, მენეჯერი ძალიან კარგია, მაგრამ ის თუ ჩვენ ჩარჩოში არ ჩავსვით, ჩვენ ზიანდები. მადლობა, დაგიბრუნდებით უკვე ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის ლიდერი გამოდის ირაკლი აბესაძე. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ რა ხდება საკრებულოში და გიორგი გუგავასთან გადავდივარ შემდეგი შეკითხვით. მე უბრალოდ მართლა მაინტერესებს ჩემი კოლეგების პოზიცია, ისინი ეთანხმებიან და იზიარებენ თუ არა ყველა იმ პრობლემას. შემადგენლობა პირველ რიგში დღევანდელი თბილისის მერი დედაქალაქში იზიარებენ თუ არა იმ შეურაცხმებას.
დამოკიდებულებას, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ გუშინდელი გამოთქმით არ შემოიფარგლება და მე შეგახსენებთ თქვენ მემორიალის გახსნის დროს თქვენს მიერ ნათქვამ ფაციფუცით საქმიანობაზე გამონათქვას, რომელიც ასევე ძალიან შეურაცხყოფელი იყო თბილისელების დიდი უმრავლესობისთვის, რომ თქვენ ფაციფუცით საქმიანობდა, თუმცა ფაციფუცით უნდა კეთებოდეს მემორიალი გარდაცვლილი ადამიანების, ასე რომ ამ მიმართულებით მზად არიან თუ არა ჩვენი კოლეგები, სრულად გაიზიარონ პასუხისგებლობა, ისინი მართლაც არიან თუ არა იმ გუნდის წევრები, რომლებსაც დღეს თქვენ საუბრობთ, რომ ყველა გადაწყვეტილებას უთანხმებთო, აი ეს ყველა გადაწყვეტილება შეთანხმებული იყო ჩვენ კოლეგებთან ერთად, კოლეგებთან თუ არა და იღებენ თუ არა ისინი ამ ყველაფერზე პასუხისგებლობას. სხვა შემთხვევაში, მე მგონი ნორმალურ შემთხვევაში ჩვენ თბილისელებს უნდა მივცეთ საშუალება, აირჩიონ მერი, რომელსაც მათ თავს ერთი ადამიანი კი არ მოახვევს, არამედ რომელიც რეალურად სურთ მას და მერი, რომელიც რეალურად შეძლებს იმ პრობლემების დაძლევას, რომელიც დედაქალაქშია. მადლობა. მადლობთ. და შემდგომ ბატონი დავით ზურაბიშვილი. კარგით, მოდით, ვიდრე ნარმანია გასცემს შეკითხვებზე პასუხს, ჩვენ პერიოდულობით ისევ მივაწვით მაყურებელს, სურათს თუ რა ხდება ეხა სხდომათა დარბაზში. გიორგი გუგავას მინდა დაუსვა იგივე კითხვა. თამარმა ბძანა ეხლა, რომ თბილისი არის კრიზისში. როგორია თქვენი პოზიცია, უნდა გადადგეს თუ არა ნარმანია და თუ უნდა გადადგეს, რატომ? რა რეაქცია ჰქონდათ საინტერესოა, როდესაც მოისმინეთ დედაქალაქის მერისგან მაიმუნო ვირიშვილი? გამარჯობა ინგაგ, მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. მადლობა თქვენ რომ მონაწილეობთ. აი ნარმანია დღეს სიმართლე გითხრათ, სიბრალულს იწვევს ჩემში. მას იმ უბედურო ყველა მასე შეიხოცავს ახლა ხელსაც ფეხსაც, ყველა იმ უბედურებისათვის, რაც ქვეყანა ამ ქალაქში დატრიალდა, ფორმალურად ის პასუხისგებლობა, მალე მასე მას მოუწევს სისხლისმღვრელი პასუხისგებლობა და აღმოჩნდება წინა მერის თანამესაგნე ან მეზობელ საგანში აღმოჩნდება, რადგანაც ის წარმოადგენს არაფერს, ნულს, პოლიტიკური მისი პოლიტიკური წონა ალბათ მინუს ქვემოთ არის, ბუტაფორიას, სათამაშოს, მარიონეტს, სწორედ ამნიშნით იქნა ის შერჩეული ბატონ ივანიშვილის ხრიდან, რომელსაც უნდა შეესრულებია უსიტყვო დავალებები, ამის გამო გადასცა მან დამტკიცა პანორამას პროექტი, ამიტომ გადასცა მას ბოტანიკური ბაღის დიდი ნაწილი, ამიტომ მოქცეული ის მაფიოზური კლანების ხელში ჩეხავს ტყეებს, აშენებს უკონტროლო მშენებლობა მიდის და ლამის ბეტონის ჯუნგლებად აქციეს ეს ქალაქი, ამიტომ კორუფცია გამეფებული მერიაში, ნეპოტიზმი, ვისაც აი გავლენიანი წრეები და დავალებენ და ნიშნავს იმ ადამიანებს, უყურებ ჩვენ რომ სავალალო მდგომარეობაშია საქალაქო საზოგადოებრივი ტრანსპორტი და მოუწესრიგებელი აბსოლუტურად ყველაფერი და ამაზე რა თქმა უნდა პასუხისგებლობა, ფორმალურ პასუხისგებლობა მას მოუწევს, ეს პასუხისგებლობა იქნება სისხლის სამართლებრივი, მიზინება რო იყოს დღესვე უნდა გარბოდეს ის კოკში, მაგრამ ბუნებრივია ესეც მასი არა, იმდენად უსუსურია რომ გადადგომაც მასი არა დამოკიდებული და ცოტა ხანში როგორც გითხარით ყველა იმ უკანონობაზე და ჩვენ ნახავთ კიდე რა კორუფციული სქემები გაიხსნება. ბატონო გიორგი, ეს კვალი მიდის დავით ნარმანიამდე თუ თქვენ ამბობთ რომ იგი უბრალოდ ვერ აკონტროლებს სიტუაციას? მე ისევ თამართან მექნება ერთი კითხვა და უბრალოდ შეგვიძლია. პასუხისმგებელი არის ის უმოქმედობაც და მოქმედებაც, რომელიც იწევს დანაშაულებრივ ქმედებას და ამ შემთხვევაში გვაქვს კორუფციაზე საუბარი, გვაქვს ნეპოტიზმზე საუბარი და ასე და ასე შემდეგ, პასუხისგებელი არის ფორმალურად ქალაქის მერი. რა თქმა უნდა დადგება მისი პასუხისგებლობა და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს ყველაფერი მისთვის დამთავრდება ძიმედ. ესე ხდება ხოლმე ჩემო ძვირფასება, როდესაც ვიღაცის ხათრით, მithumetes ოლიგარქის ხათრით ვირჩევთ ჩვენ პიროვნებებს და არა მისი წარსული. ეხლა ოფლი არა აქ დაღრულია ამ კაც ქალაქის სათვის. ვინ იცის მისი ბექგრაუნდი რა იყო? იყო ნაციონალების ბუღალტერი იყო, კაცი. ნაციონალების ბუღალტერი აირჩიეთ ქალაქის მერად, მილიონ ნახევრიანი ქალაქის მერად. ამას არც ერთი ქალაქი არ დაუშვებდა. შედეგებსაც ვიმკით შესაბამისად. მადლობა. სულ ცოტა ხნის წინ სევდია უგრეხელიძე, მას შეახსენა სულხან საბა ორბელიანის ენი დაკოდილი და შეახსენა მაიმუნო ვირიშვილოს პარალელურად მისი ერთ-ერთი ცნობილი ფრაზა, როდესაც თქვა: "ჩაიგდონ ენა მუცლებში", ანუ დედაქალაქის მერის ვორდინგი. თამარა, რეაქცია ქონდა თქვენ როგორც ამ დედაქალაქის მაცხოვრებელს, როგორც მოქალაქეს და არა პოლიტიკური ინტერესიდან გადასახედიდან და როგორ ფიქრობთ ეს რომ მომხდარიყო? რომელიმე სხვა ქვეყანაში, როცა არჩეული მერი
აქტივისტ, თუნდაც მისთვის მიუღებელს მიმართავს ამ სიტყვებით, რა იქნებოდა ამის გაგრძელება? მე არ მგონია რომელიმე ქვეყანაში შესაძლებელია მერი, რომელიც 1,000,000 მოსახლეობა აირჩი, ასე უსუსური იყოს და თავს გრძნობდეს სრულიად უწონადობაში. არ მგონია რომ ეს ადამიანი არსებობდეს, ხო დავით ნარმანია, რომელსაც გააჩნია ყველა ლეგიტიმაცია, რომ აკეთოს ის, რაც მას უნდა და რაც უნდა თბილისის მოსახლეობას, მაგრამ ის ამას ვერ ახერხებს. აქ პრობლემა არის, რომ ივანიშვილია თუ ვინც არის, ავალებს რაღაცებს და ეს არ ეწინააღმდეგება. ეს უბრალოდ მათ დავალებულს ვერ ასრულებს. აქ შეიქმნა პრობლემა, თუ არც ერთხელ ბატონი დავით ნარმანი არ წასულა იმ პოლიტიკის წინააღმდეგ, რომელიც მოდიოდა ზემოდან და ამის მაგალითი არის პანორამა თბილისი. ჩემი პირველი რეაქცია იყო, რომ ვიცოდით, რომ უნიათოა, ესე ვთქვათ, ვიცით, რომ ვერ ასრულებს დავალებებს, ვიცით, რომ მასზე არაფერი დამოკიდებული არ არის, მაგრამ იყო ერთი რამ, რომ ის იყო გახსნილი, ღია, მეტნაკლებად შეეძლო ადამიანებთან ურთიერთობა და იყო ზრდილობიანი ადამიანი. ეხლა უკვე მივიღეთ რაღაც ნერვებაშლილი, ცოტა ისტერიკაში მყოფი მერი, რომელიც რაღაც აგონიაში არის თითქოს. ესეთი ადამიანების კომპლექსია, სწორედ როგორ ჩამოთვალე, უნიათო არაფერს არ წარმოადგენდა, მისი შრომით რეალურად არ მოუპოვებია და სიზმარშიც ვერ წარმოიდგენდა ის, რომ ქალაქის მერი გახდებოდა და ამიტომ იჯდა ის გაფხორილი ინდაურივით იმ სხდომაზე და როგორ შეფედეს მას, როგორ შეფედეს ეს ყველაზე საუკეთესო შედარება ალბათ ინდაურს მიუყენი ამ შემთხვევაში შეურაცხყოფა და არა ნარმანიას, იჯდა გაფხორილი ინდაურივით და ამიტომ როგორ შეფედეს მას რაიმე პრობლემაზე. კი ბატონო, კი. არა, დაასრულეთ. რატო შეფედეს თურმე ეს იმ მავნებლობაზე, კრიმინალზე ჩვენ უყურებთ და რა ვერ გამოიძია კიდე ზემან სამართალდამცავმა ორგანოებმა რო დადიან დელეგაციები ყოველ დღე. საღი ხეები არის გადაჭრილი, ჩადენილია პირდაპირ დანაშაული და პასუხისგებაში არის მისაცემი ნარმანიადან დაწყებული ქედარ გოლებით, ვინცე ჩაიდინა. მადლობა. ეხა საკრებულოში უკვე დაიწყო, მოდით მე გამოვიყენებ ამ სიტყვას თქვენი ნებართვით, გაправება უმრავლესობის მხრიდან დავით ნარმანიასი. მაგალითად მე ვთქვი, რომ სევდია უგრეხელიძე მას დღევანდელ სხდომაზე უთხრა, რომ მას ქონდა შეახსენა თმენის ვალდებულება და ბატონ ნუგზარ მაღულარია გამოდიოდა 2-ოდე წუთის წინ, რომელმაც უპასუხა, რომ ქცევა როცა არის თავხედური, ამ შემთხვევაში საჯარო მოხელეს არ აქვს ეს თმენის ვალდებულება. ესეთი არის ყოველ შემთხვევაში უმრავლესობის პირველი გამომსვლელის პოზიცია რამდენიმე წუთში. ისევ, აი შეუშვათ, მოდით პირდაპირ ეთერში, ეხლა იქ რა ხდება და ლაშად შემოგვიერთეთ. ჩვენი საქმე გვაქვს გავლილი, ამიტომ ნუ ავყვებით ერთმანეთს. გავაკეთოთ თავის განცხადება. მოგესალმებით, არ ვაპირებდი გადადების ხარვეზით მოდის ხმა, იმედია რომ მოახერხებენ რომ გამოასწორონ ჩვენი ტექნიკური ჯგუფი, მე კი გადავდივარ ბატონი ნარმანიასთვის არანაირ შეგონებას აზრი მას არაერთის მოწოვდეთ რომ გადავდივარ მე ლაშა ჩხარტიშვილთან, დემოკრატიის ინსტიტუტი, არასამთავრობო სექტორი. ლაშა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. რა სიტყვით თქვენ, თქვენი დამოკიდებულება დღეს მიმდინარე პროცესების და როგორ ფიქრობთ ნარმანიას ეკისრება თუ არ ეკისრება პასუხისმგებლობა და რა ტიპის პასუხისმგებლობაზე შეიძლება აქ ვისაუბროთ? ხმა არის მის. ლაშას ხმა არის მის, უკაცრავად. ლაშა, თუ გესმით ჩვენი? არის მის. მე როგორ ჩანს მომიწევს, ამოვიცნო ხოლმე რას ამბობენ ჩემი სტუმრები. იმედია ესეც გამოსწორდება და მე კვლავ გადმოდივარ სტუდიაში. ბოდიშს ვიხდი მაყურებელთან ტექნიკური ხარვეზებისთვის. როდესაც დედაქალაქის მერი აკეთებს განმარტებას, რომ იგი იხდის ბოდიშს, მაგრამ არ აპირებს გადადგეს. ამ შემთხვევაში არსებობს თუ არა რაიმე მექანიზმი დაუშვათ, რომ ოპოზიციამ გაიტანოს თავისი მოთხოვნა? მათ შეუძლიათ ხელმოწერები შეაგროვონ და დააყენონ ეს საქმე, ამ აიყვანონ ამ საფეხურზე. მე ამას არ ვიზამდი მართალი გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა მიზანია რომ ეს ქალაქი გადავარჩინოთ და რა ნარმანია გადავაყენოთ, იმიტომ რომ ნარმანია არ იცვლება, ნარმანია არ მართავს მერიას, იქნება მისი მოადგილე ცოტახანი შემცვლელი, რომელიც ისეთივე პასუხისგებელია ამ ყველა მთელ პროცესზე, როგორიც ნარმანია. ახლა ჩვენ თუ უბრალოდ გვინდა რომ ნარმანია გადადგეს, კი ბატონო, შეგვიძლია პროცესის დაწყება. მთავარია რომ თბილისმა შემდეგ თვითმმართველობის არჩევნებამდე რაღაცნაირად ისე მიიჩნიოთ რომ გამოუსწორებელი შეგვიძლია, რომელიც არის
იბატონო, კიდევ არ დავამატოთ და დავამატოთ. ამისთვის არის კონკრეტული ხმედებები, ალბათ განსაღორჩერებელი, პირველ რიგში იმ საბჭოებს, რომელიც უამრავი ყავს ბატონ არმანიას, არ აქვს არანაირი ლეგიტიმაცია, აქვთ მხოლოდ და მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათი. ესე არის ეხლა და ესე იყო წინა მერის პირობებში. აქ ბატონი ვაშაძე გეჟდა თქვენ წინა ბლოკში და ის აღშფოთებულია მშენებლობებზე, ხისჭრაზე და მოკეთ ყველაფერზე. იქიდან დაიწყო, ცოტა უფრო წინაც დაიწყო ეს ყველაფერი შევარდნადის ეპოქიდან. ცოტა უცნაურია, როდესაც წინა ხელისუფლება ეხლა არის აღშფოთებული ხის მოჭრაზე. კი ბატონო. ყველა ხელისუფლებას ურევია ამაში ხელი. ყველა ხელისუფლება მიდის ადამიანის, თბილისის მოქალაქეების ინტერესის წინააღმდეგ. განსხვავება წინა ხელისუფლებასა და წინა პერიოდსა და დღევანდელ მდგომარეობაში ის არის, არა ხელისუფლებებს შორის, არამედ ის, რომ თბილისის მოქალაქეებმა ძალიან კარგად შეიგრძნეს უკვე რასთან გვაქვს პრობლემა და უფრო მეტად და ხმამაღლა აფიქსირებენ თავის პროტესტს. თუ წინა ხელისუფლებისთვის სულ რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ვიყავით, რომელიც ჩვენ ამას აპროტესტებს, ეხლა უფრო გაიზარდა იმელთან დაკავშირებით საზოგადოების რეაქცია. იბადო, ეხლა მეტი ადამიანი ერთობა და ეს არის ერთადერთი გზა. ჩვენ იმდენად ხმამაღლა უნდა თქვა ჩვენი პროტესტი, რომ ჩვენ წინააღმდეგ ვერც ერთი ხელისუფალი, ვერც ნარმანია იქნება თუ ეს იქნება რა ტიპის მერიც არ იყოს, ჩვენ წინააღმდეგ ვერ უნდა წავიდეს. ის არის ჩვენი ინტერესების დამცველი. უნდა იყოს ამისთვის ჩვენ წინააღმდეგ. მადლობა, თუ გვაქვს საშუალება მოვისმინოთ ეხლა რას ამბობს დედაქალაქის მერი კლავ გიორგისთან გადავალდა, უკვე ლაშასთანაც გასწორდა ტექნიკური ხარვეზი. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი მივიღეთ დედაქალაქის ისტორიაში. ეს სტრატეგია 2015-2020 წლებისთვის, ესეთ სტრატეგიული დოკუმენტი ქალაქის ისტორიაში არ ყოფილა. ეს არის მენტორი დოკუმენტი, რომელსაც ჩვენი გამწვანების პოლიტიკა ეფუძნება. ამ დოკუმენტზე დაყრდნობით ჩვენ დავიწყეთ რეალიზაციამ ჩვენი წინასაარჩევნო პროგრამისა, რომლის გამწვანების კომპონენტი რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას მოიცავდა. პირველი ეს არის მასობრივი გამწვანების ღონისძიებები, რომლის ფარგლებში ბოლო ორი წლის განმავლობაში დედაქალაქში დარგულია 560,000. კარგი, დავით ნარმანია, როგორც ჩანს, საუბრობს ჯერჯერობით მის მიერ გაკეთებულ პროექტებზე. მე ისევ სტუდიაში უნდა გადმოვინაცლო, ცოტა ხანში დაუბრუნდებით. საკრებულოს დეპუტატები უსმენენ მის ანგარიშს. თქვენ რა სიტყვით, ბატონო გიორგი? ანუ საერთოდ ეს ყველაფერი, რაც ბოლო პერიოდში მოხდა, ეს ხდებოდა ნარმანიას ნებასურვილით, როგორ უნდა ვიფიქროთ, თუ როგორც თქვენ თქვით, წეგან კი გაუსვით ამას ხაზი, რომ დაუშვათ რასაც დაავალებენო, მაგრამ მე მინდა შეგახსენოთ ერთი რამ. ძალიან ბევრი სკანდალი იყო დედაქალაქის მერის გარშემო, სულ რამოდენიმეს გავიხსენებ. 2 საათიან გამოშვებაში საუბრობდი პროკურორის შვილის დაფინანსება სოციალურად დაუცველის სტატუსით, მისი საცხოვრებელი ხარჯების დაფარვა, ჯოკია ბოდუკიას სკანდალი, არ ვიცი იქ რაღაცა სხვადასხვა გამგეობების, კი, ძალიან ბევრი, ძალიან სერიოზული ამბები რაც ხდებოდა. ეს ნარმანია ვერ აკონტროლებს თუ ნარმანია აკეთებს ამას? ნარმანია არის ხელის ბიჭი. ივანიშვილმა სწორედ ამ ნიშნით შეარჩია დედაქალაქის მერი, რომ მისგან არ შექმნოდა არანაირი პრობლემა, ის არ ყოფილიყო თვით მყობადი პოლიტიკური ფიგურა, ნებავთ მენეჯერი, მას უნდა შეესრულებინა ის დავალებები, რომელიც ამოვიდოდა ერთის მხრივ ივანიშვილის მხრიდან და მეორეს მხრივ იმ ოლიგარქი უკრანების მხრიდან, რომლებსაც საკუთარი ბიზნეს კორუფციული ინტერესები გააჩნია ამ ქალაქში. არავინ არაფერს არ ეკითხებოდა ნარმანიას. ზის და არის ფორმალური შემსრულებელი იმ დავალებებისა, რომელიც მოდის ზემოდან და ამიტომ არის გახვეული ამდენ სკანდალში. არავინ არ ეკითხებოდა მას დავალებას, რა ქვია, მოადგილების დანიშნას. უყურებ ჩვენ როგორ დაუნიშნეს მოადგილეები ქართულ და მაშინ რატო ვაკისებ ამ ხელა პასუხის მგებლობას, თუ კი ყველანი თანხმდებით იმაზე, რომ ნარმანი არ არის დამოუკიდებელი და ის აკეთებს იმას, რასაც ეუბნებია? ის არის ადამიანი, რომელიც თუ ვერ ასრულებდა თავის მოვალეობებს, მაშინ არ უნდა ეყო ეს პასუხისგებლობა, არ უნდა წარმდგარიყო თბილისელების წინაშე. და როდესაც პირველივე შემთხვევა იყო, რომ მას აკისრებდნენ რაიმე ისეთ უკანონო გადაწყვეტილების მიღებას, რომელმაც ზიანი მოუტანა ამ ქალაქს, მოსახლეობას, უნდა გადამდგარიყო თავამდებობიდან.
რა უნდა ის არის პასუხისგებლობა უნდა გითხარით სისხლის სამართალში მოქმედებაც და უმოქმედობაც რომელმაც გამოიწვია მნიშვნელოვანი ზიანი ასეთ შემთხვევაში დგება სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა. მადლობა ლაშა, ლაშასთან მინდა ეხა გადავიდე, ლაშა ჩხარტიშვილი შემოგვიერთდა. ლაშა, იმედია ამჯერად მაინც გავიგებ თქვენს მოსაზრებას. გისმენ წეგან მე უკვე შეკითხვა. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის. რა თქმა უნდა, ნარმანია პასუხისგებელია, იმიტომ რომ მართალია ბოლო პერიოდში შეიძლება ასე ითქვას მოდაშია რომ უკანონოდ ძანების შემსრულებელი არის ჯება და ჩვენ ამას ხედავთ წინამორბედი ხელისუფლების ასე თქვა ჯალათების შემთხვევაში და მხოლოდ და მხოლოდ საბოლოო ჯამში იგივე ივანიშვილის ლოგიკით ყველა მსხვერპლია სააკაშვილის გარდა ლამის ივანიშვილის ლამის მერაბიშვილი და ადეიშვილი ცხოვრად გამოაცხადოს ლამის არისკი არა და ადეიშვილის ხება გვახსოვს ჩვენ მისი მხრიდან მურუსიძე მსხვერპლი ყოფილა ყველა ჯალათები მსხვერპლი ყოფილა და მხოლოდ სააკაშვილში ყოფილა პრობლემა ესე არ არის და იგივე ანალოგიით რა თქმა უნდა ნარმანია დამნაშავია იმიტომ რომ მისი ხელმოწერით ხდება ეს ყველაფერი მართალია მას არავინ არებს არ ეკითხება მაგრამ მისი ფორმალური სადამონაწილეობა ამ პროცესებში ან უკანონო ბძანების არაფორმალური ბძანების შესრულება ამა თუ იმ ტერიტორიის გაჩეხვასთან დაკავშირებით ამა თუ იმ უკანონო უკანონო თავშინაარსის შენებლობასთან მიმართებაში რა თქმა უნდა ნარმანიას ხელმოწერით ხდება და ბუნებრივია ის წესიერი ადამიანი ვერ იქნება იმიტომ რომ მას იცნობენ და ხშირად ახსენებენ როგორც კარგ მეცნიერს როგორც აკადემიური წრეების წარმომადგენელს რომელიც თავის დროზე საინტერესო პროექტებს ახორციელებდა და ამაში ვეთანხმები მაგრამ ეს ადამიანი სამწუხაროდ ნებაყოფლობით დათანხმდა იმას რომ ყოფილიყო არა მერი არამედ მერის როლის შემსრულებელი საქართველოსში პრაქტიკულად უფლებამოსილების ქონე თანამდებობის პირები ისევე როგორც წინამორბედი ხელისუფლების დროს იმიტომ რომ ავტორიტარული ტიპის მართულობა ახლა სხვა სტილისტიკით სხვა სიმძაფრით მაგრამ მაინც ძალიან შეიძლება ხდება აქედან გამომდინარე ნარმანია რახან დათანხმდა რომ ყოფილიყო მერის როლის შემსრულებელი კეთილი ინებოს როგორც მორალურად ასე პოლიტიკურად და ასე სამართლებრივად პასუხი აგოს თუმცა ერთი რამე არის მისი გადადგომა არ გადადგომა კი არ არის თავარი თავარია ის რომ არჩევნები მოგვადგა კარს და არ ვიცი რატომ დაუშვეს და რატომ უშვებენ რომ წინა საარჩევნოთაც ამის ბედავენ ქართული ოცნების წარმომადგენლები არჩევნებზე ყველა უნდა გააცნობიეროს ერთი რამ რომ არც ქართული ოცნება რომელიც აგრძელებს ნაცმოძრაობის დროს დაწყებულ თვილისელთა ეკოციტს ანუ ეკოლოგიურ გენოციტს და არც მისი წინამორბედი რომელიც იგივე სახორციელებდა არ შეიძლება ჩვენ ავერჩიოთ ელემენტალოდ იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩვენ გვახჩობენ ჩვენ გვახსოვს უგულავას მიერ გაჭეხილი არ მოსმინოთ დავით ნარმანიას მან დაამთავრა უკვე ფურცლებიდან კითხვა რამდენადაც მე ვხედავდი რამდენადაც მე ვხედავდი დაუბრუნდები დავით ნარმანიას კადრს ცოტა ხანში ლაშა ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ ამ არჩევნებზე თვენახევარიც აღარა უკვე არჩევნებამდე დარჩენილი როგორ ფიქრობთ აი ეს სკანდალი თუნდაც დღეს რაც ხდება რაც უსწრებდა ამ ყველაფერს როგორ აისახება ქართული ოცნების შედეგებზე მაგალითად თბილისის მასშტაბით ეს ჩვენ სტუმრებს ასევე მინდა კითხო სტუდიაში მე ამას ვამბობდი და გავაგრძელებ კიდევაც იმიტომ რომ მე იმედი მაქვს რომ მიუხედავთ საკმაოდ მოკლე პოლიტიკური მეხსიერებისა რომელიც საქართველოს სამწუხაროდ საკმაოდ გავრცელებულია არჩევნების წინ უშუალოდ აი ამ რამოდენიმე თვეში ჩადენილი ეს ეკოლოგიური დანაშაული რომელიც საღი ასლოვანი ხე მოიჭრა ყველა უნახეთ და მას დამატებითი ექსპერტიზა ნამდვილად არ ჭირდებოდა იმის ნიშანია რომ ეს ხელისუფლება არც 2 წლის წინ არც 3 წლის წინ არც ახლა არაპირებს მიდგომების შესვლას მათთვის თავარია ფული თავარია ინვესტიციები რა თქმა უნდა ეს არ ხდება ასე ვთქვათ ხოლმე ხოლმე ინვესტიციების მოძიძვისთვის თავის ინტერესებიც არის აქ ჩადებული და ამის ბევრი მკიცებულება და გამომილები ჩვენ გვინახავს შესაბამისად მე იმედი მაქვს რომ ადამიანები გააცნობიერებენ რომ წინამორბედი ნაცმოძრაობა რომელიც იგივე საკეთებდა თბილისში და არა მარტო თბილისში საქართველოში და მისი საქმის გამგრძელებელი შეზრდილი სხვათა შორის იცილათ იგივე სტრუქტურულად და კადრების თვალსაჩინო ქართული ოცნება არ შეიძლება ჩვენ ელემენტალოდ ავერჩიოთ იმიტომ კი არა რომ ნარმანიას თვალები არ მოგწონს ან უგულავას თვალები არ მოგწონს და იმიტომ რომ ელემენტალოდ საკუთარი შულები გუყვარს საკუთარი თავი გუყვარს და არ გვინა სიკვდილი იმ ქალაქში სადაც 4ჯერ ნაკლებია 4ჯერ ნაკლებია ხელის რაოდენობა ვიდრე ამას მაგრამ უკვე არჩეულია ეს კაცი ფაქტი არის სახეზე და მე გისვა მე ხა კითხვას არ მიპასუხო მოდი წინა საარჩევნო გადმოსახედიდან ყველაფერში ნარმანია ადამიანშავე. სწორედ ამას ვამბობ, რომ აქ ნარმანიას ფიგურა კი არ არის. ნარმანია არის უკანონო ბძანებების არაფორმალური უკანონო ბძანებების შემსრულებელი. პასუხისგებლობა არის ქართული ოცნების, მისი ლიდერების და რა თქმა უნდა არაფორმალური მართლის ქართული ოცნების ბიძინა ივანიშვილი. სწორედ ამიტომ ნარმანიას არჩევნებში კი არ არის საქმე. ქართული ოცნების არჩევნებში ეხა საქმე. ადამიანებმა უნდა გააცნობიერონ, რომ ამ არჩევნებზე ქართული ოცნების და ნაცმოძრაობის არჩევა თბილისის შემთხვევაში მათ შორის ნიშნავს ჩვენს ეკოლოგიური გენოციდის გაგრძელებას. კარგი, მე დაგიბრუნებით, ისევ ერთი რამ მინდა უბრალოდ ეხა მაყურებელს ვუთხრა, წეღან მოვისმინე ჩვენ რომ მაგალითად უმრავლესობის ერთ-ერთმა წევრმა საკრებულოში ბატონმა მაღულარიამ ასეთი გაправება მოახერხა ამ მომხდარი ამბის რომ ოდესაც ქცევა არის თავხედური, მაშინ საჯარო მოხელეს არ აქვს თმენის ვალდებულება. პირველი ბატონო აბსურდია ესა სრული სიბრიყვე რაც მაგ სუბიექტს განცხადებია, საჯარო მოხელეს
უკმაყოფილესა აქვს ვალდებულება, თმენის ვალდებულება და არც ერთ შემთხვევაში, მით უმეტეს კანონიერი პროტესტი იყო აბსოლუტურად არ გამცდარა კორექტულობას, რომელიც გამოხატული იქნა აქტივისტის მხრიდან და ამ დროს კადრულობს მერი, რაც არ უნდა ეკადრა ის. მაგრამ ეს კიდე გავაგრძელებ თქვენ პათოს გავაგრძელებ, ეს არ არის მხოლოდ ნარმანიას ბრალი, ეს არის იმ მახინჯი ოლიგარქიული მართლობის ბრალი, რომელიც დაამყარა ქვეყანაში ივანიშვილი. მას ჭირდებოდა ბუფერები. აი ბუფერები თანამდებობაზე, სამინისტროებში, სხვა თანამდებობებზე, მათ შორის მერადრო შავი საქმეები, რომელსაც ის ახორციელებს ამ ქვეყანაში, ფორმალური პასუხისგებლობა დაკისრებოდა ისეთ უსუსურ, არაფრის მთქმელ ბუტაფორიას, მარიონეტს, როგორიც არის ნარმანია. მაგრამ რახან იღებს შენ თავზე ამას, ბუნებრივია, უნდა ზიდო მაშინ ეს ტვირთი და საბოლოო ჯამში ეხლა ქართულმა ოცნებამ გინდ გადააყენოს, გინდ გადმოაგოროს იქ-აქ ნარმანია. პასუხისგებლობა აყენებს, იმიტომ რომ ქართულ ოცნება უფრო უარესი წინა საარჩევნოდ აი ესეთ აუს საქმეს, რაც მათ ამ შემთხვევაში ნარმანიამ გაუკეთა, უფრო სწორად იმ პოლიტიკამ, რაც დედაქალაქშიც და რეგიონებში ცხორციელდება, ვერავინ ვერ გაუკეთებდა. ამიტომ დარწმუნებული ვარ, არჩევნებზე ადეკვატურად ისინი მიიღებენ უმძიმეს შედეგს. მადლობა გიორგი, მე თამართან და ისევ ლაშასთან უნდა გადავიდე. თქვენ ბძანეთ ეხლა, რომ აი ქართულმა ოცნებამ უნდა მიიღოსო გადაწყვეტილება. ქართული ოცნების პირველივე განცხადება გითხარით, რაც იყო, ანუ თავხედურ ქცევაზე მერის რეაქცია ასე შეაფასა უმრავლესობა. მაგალითად რაც შეეხება, ეკაბესელიას, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, კითხვაზე უნდა გადადგეს თუ არა თბილისის მერი თანამდებობიდან, პასუხობს, რომ დარწმუნებულია, რომ ნარმანია თვითონ ყველაზე კრიტიკულად აფასებს საკუთარ გამონათქვამებს, მაგრამ იმისათვის, რომ გადადგეს, ამის ტოლფასი საფუძვლები უნდა არსებობდეს, რადგან ნარმანია თბილისის მოსახლეობის უმრავლესობის მიერ არჩეული მერია. თამარ, კითხვა მინდა რომ დაგისვათ ერთი. მე 2 საათიან გამოშვებაში ეს ალექსი პეტრიაშვილსაც ვკითხე, თქვენი პარტიის გენერალურ მდივანს, აღმასრულებელ მდივანს. თავისუფალი დემოკრატები, თქვენი პოლიტიკური გუნდი მონაწილეობდა ნარმანიას მოყვანაში, მონაწილეობდა ნარმანიას არჩევაში. რას უპასუხებდი დღეს, როცა მაგათ ეკაბესელია ამას ამბობს? მე არ ვიყავი თავისუფალ დემოკრატებთან ამ დროს, თორემ აუცილებლად ვეტყოდი, რომ არ შეიძლება დავით ნარმანიას არმიცია ხმა, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანი ჩვენ გვახსოვს წინა საარჩევნო რიტორიკა, რომ ჩვენ გვჭირდებოდა მეურნე მერი, რომელიც კარგად დაალაგებდა თბილისს და მეურნე მერისგან მივიღებთ ეს, რომ ზემოდან ვიღაცა რაღაცა ჩამოსახებს, ის მას არ აქვს პოლიტიკური წონა, ესე თქვა. ჩვენ თბილისის მერი არის პოლიტიკური ფიგურა. მას უნდა კონდეს დიდი გავლენა, მას უნდა კონდეს იმისი თავი, რომ ყველანაირ ზემოდან თუ ქვემოდან წამოსულ საშიშროებებს გაუძლოს და დაიცვას ქალაქის და მოქალაქეების ინტერესი. დავით ნარმანიას არ აღმოაჩინა და არ შეიძლებოდა რომ აღმოჩენოდა, მას უთხრეს რომ უნდა ყოფილიყო მეურნე მერი. ის როგორც კი მერად აირჩიეს, მას შემდეგ დაიწყო მან რაღაცების კეთება, თბილისის გენგეგმის, ძველი თბილისის განვითარების სტრატეგიის ორი სახე აქვს დავით ნარმანიას. ერთი მხარეს აკეთებს ისასაც პროფესიონალები არასამთავრობო სექტორი ეუბნება და მეორე მხარეს ვერ უძლებს ამ ზეწოლებს და აკეთებინებენ იმას მარიონეტივით, რაც მათ უნდათ. თორე ამ ადამიანს შეიძლება სულ სხვა რამეს ფიქრდა, მაგრამ სულ სხვა შედეგები მიიღო. ამიტომ არ შეიძლება რომ ჩვენ მომავალში ვიფიქროთ რომ შესაძლებელია მეურნე აწონის არქონი ადამიანი, პოლიტიკური წონის არქონი ადამიანი და ვინი კი ბატონო მეურნეში სამწუხაროდ არ აღმოჩნდა. ეხლა რაც შეეხება თქვენ კითხვას, ამიტომ მე აუცილებლად თავისუფალ დემოკრატებს მაშინ ურჩევდი რომ არ შეიძლება ამ ტიპის ადამიანი, თბილისი არის ნახევარი ქვეყანა, მას აქვს ძალიან დიდი პრობლემები, უზარმაზა კრიზისია ქალაქში და ამ კრიზისიდან გამოსავალი როგორია? მართალი გითხრათ, თვითონ ურბანისტებმა და ურბანისტებმა და არქიტექტორებს კი ვეღარ იძახიან, იმიტომ რომ მართლა საშინელი შედეგები დადგა ეკოლოგიისთვის, განაშენიანების ხრივ, სიმჭიდროვეს ხრივ, ტრანსპორტის ხრივ, ამას ჩვენ ყველანი გვგრძნობთ ჩვენ თავზე. ეხლა რაც შეეხება ეკაბესელიას, რომ თანაწონადი უნდა იყოს რომის გადა, ეს თანაწონადობა არა ეს ფრაზა მაიმუნო ვერიშვილო, ეს თანაწონადობა არის ის, რომ ის უბრალოდ ქალაქს ვეღარ მართავს, ქალაქში მართლა სამშენებლო ქაოსი
ინსტიტუცია. ვისაც რაც უნდა იმას ჭრის. უბრალოდ რამოდენიმე კვირის წინ გაკეთებული განცხადება, რომ ის 10 დღიან მორატორიუმს აცხადებს ხის ჭრაზე, აი ეს უკვე თავისთავად ამ პრობლემაზე. ცოტა ხნის წინ მან გამოაცხადა მორატორიუმი K2 სიმაღლეების გაყიდვაზე და აღმოჩნდა, რომ მანამდე მას აქვს იმდენი პროექტი დამტკიცებული, რომ რაც კი ვინმე სუნდოდა, ყველაფერი დაამტკიცა და იმისი თავის კი არა გამხელისუფლებას, წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით, რომ რაღაცა დროს აი ამ დამტკიცებულ პროექტების ავტორებს თხოვონ, რომ არჩევნების შემდეგ დაიწყონ, იმიტომ რომ ეს პროცესია, რომელსაც პროტესტი მოყვება. დაამტკიცე, ამას ვეღარ შეაჩერებ. მაგრამ ამის სანაცვლოდ მათ ის მაინც ეთხოვა, თუმცა მათი მხრიდან რომ შევხედო, ხო, რომ მოდი არჩევნების შემდეგ დაიწყე ხეების გაჭეხვა და ამ არჩევნების წინ უამიფეთქებ მე ამ ბომბას. მათ გასცეს ეს განკარგულებები და ამ დეველოპერებმა დაიწყეს. ისინი აღარ უყურებენ არჩევნები იწყება, არ იწყება. სულ არ აინტერესებს ქართული ოცნების რეიტინგი და ეს ბომბები, მინდა გითხრათ და თბილისის მოსახლეობას უთხრათ, ეს ბომბები ჩადებულია არა მარტო ყაზბეგის გამზირზე. ესეთი ბომბები თბილისში არის უამრავი. უამრავი დატოვა წინა ხელისუფლება, უამრავი სკვერია გაყიდული, ნახევარი შოლოლაკის ქედია გაყიდული, მთელი დიღმის პარკია გაყიდული და ეს როდესაც წინდი და შემდეგ ეს ფეთქდება, რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი ერთად არ ფეთქდება, ეს ნელ-ნელა ფეთქდება. ნარმანიამ ვერ მოახერხა, კრიზისიდან გამოსვლა კი ვერ მოახერხა. არსებული პრობლემების მოგვარება კი ვერ მოახერხა. ახალი პრობლემები დაამატა. გავიგეთ და ვბრუნდები ამ თემებს ცოტა ხანში, მე ისევ ლაშასთან უნდა გადავიდე. ლაშა, თქვენ როგორ ჯერ პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი პასუხი. თქვენ თუ მიეცით ხმა დავით ნარმანიას არჩევნებს? არა, რა თქმა უნდა, არ მიმიცია, იმიტომ რომ ყველა ამ მომრჩევას ერთ რამეს ურჩევ. საქართველოში არსებული უმძიმესი ვითარება, რომელიც ხელისუფლებიდან ხელისუფლებამდე მთლიანობაში მცირე ცვლილებების მიუხედავად ძიმედ ჩება, რიგ შემთხვევაში მძიმდება ხოლმე, არის დამოკიდებული და გამოწვეული იმით, რომ ერთმართველობა ღუპავს. ერთმართველობის შედეგია ის, რომ ჩვენ პრაქტიკულად თბილისში და საქართველოში ვიღებთ იმას, რაც უნდა ივანიშვილს პირდაპირ თქვა, იმიტომ რომ არც პრემიერ-მინისტრს ეხლანდას მანდამენტს არავინ არ ეკითხება, რა თუ ნარმანია. საქედან გამომდინარე, ბუნებრივია ამ მიზეზის გამოც მე არ მივცემდი არც ნარმანიას და არც ქართულ ოცნებას უკვე ადგილობრივ მართლობის არჩევნებზე ხმას და ბუნებრივია არც საცმოძრაობას, იმიტომ რომ ეს პრობლემები, აი როდესაც დავშა თქვენ ძანდებით მოქალაქე, ხო, ძალიან აქტიური მოქალაქე ამ ქვეყნის და ამ დედაქალაქის, როდესაც თქვენს გარშემო ადამიანებს ესაუბრებით, რას გეუბნებიან ისინი, რა არის მათი მთავარი პრობლემა, ანუ რისი გარკვევა მინდა იცი თქვენგან არის დღეს იმის საფრთხე ქართული ოცნებისთვის, რომ ძალიან ბევრი ხმა დააკარგინოს სწორედ ნარმანიას ფაქტორმა ამ არჩევნებზე. კი ბატონო, პირველ რიგში დავამთავრებ ასე, რომ ერთ მართლობა ღუპავს და ყოველას ურჩევ ქართულ ოცნებას და ნაცმოძრაობას გასაგები მიზეზების გამო, იმის გამო, მათ შორის რაც თბილისს დამართეს, ხეები გაჩეხეს, კულტურულ მემკვიდრეობას ანადგურებენ, ხმა არ მისცემენ და ჩვენ კლავეთ ამით. იმიტომ რომ ტყვიის დასრული ტყვიის გარდა ჰაერში გაფრქვეული ტყვიაც კლავს და იმ ხეებს შეხავენ, რომელიც ოთხჯერ ნაკლებია და გვიცავს კიდევ ჯერ კიდევ ამ ტყვიისაგან. რაც შეეხება პრობლემებს და აირჩიო მესამე, მეოთხე, იმიტომ რომ დაბალანსდეს რაიმენაირად ძალაუფლება და ერთხელში არ იყოს იმის გადაწყვეტის საშუალება არავისათვის, რომ ჩვენ ჯამთილი ჰაერი გვექნება თუ ოთხჯერ დაბინძურებული და ხუთჯერ დაბინძურებული. ამის უფლება არავის არ უნდა ქონდეს და სანამ ერთ პარტიას ამის უფლება ექნება და ერთ პირს, მანამდე სიტუაცია კიდევ უფრო დამძიმდება. ამიტომ ეძებეთ მესამე, მეოთხე, აი ამ ორი პარტიისაგან დამოუკიდებელი, ნაცმოძრაობის და ქოცმოძრაობა თუ ქართული ოცნებისაგან, იმიტომ რომ მათ ბევრი სატელიტები ყავთ კიდევ. რაც შეეხება საზოგადოების დამოკიდებულებას, სამწუხაროდ მე ამჩნევ ერთ დამოკიდებულებას, რომელსაც ასევე ყველანაირად ეწინააღმდეგები, იმიტომ რომ მე ყოველდღურად მაგ შეეხება დაწყებული უპოვრები და რომელსაც პოლიციამ გუშინ შევიწროება და უწყო და აღმაშენებელს გამზირზე, თქვენ წარმოიდგინეთ, ბჭყალებში მათ ხორეს ბოდიშვილი ამ სიტყვის გამოყენებისათვის, პოლიცია ეუნებოდა გაიწიეთო ქუჩაში. ერთი წუთით პირდაპირ ეთერში მინდა ვაჩვენო, ცოტნე გამსახურდია გააძევეს საკრებულოს დარბაზიდან, ეხლა ყველანი ერთად უყურებთ ამ კადრებს და დაგიბრუნდებით. ცოტა ხნის წინ ცოტნე გამსახურდია გააძევეს საკრებულოს დარბაზიდან, ეს უკვე ფოიეში ხდება, რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ. ლაშა, დიახ, გაგაწყვეტინეთ პარალელურად. პირველ რიგში ცოტნესაც და პროტესტის სხვა მონაწილეებსაც მინდა უთხრა, რომ მე გვიან გავიგე, რომ დღეს 4 საათზე იყო, თორე იქ იქნებოდი ბუნებრივია და თქვენ უფრო ადრე გითხარით თანხმობა, თუმცა აქედანაც ამ საქმეს ვაკეთებ, რასაც ქვია თბილისის დაცვა და მისი ეკოლოგიური გარემოს და ადამიანების